როგორ უნდა განვითარდეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტი მომდევნო 3 წლის პერიოდში 2021-24 წლების გეგმა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ საკრებულოს წარუდგინა და დეპუტატთა მხარდაჭერაც მიიღო. ვიცემერმა სხდომის მონაწილეებს უთხრა, რომ წარმოდგენილი ნუსხა კორექტირებას დაექვემდებარება, თუმცა მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტები უცვლელი დარჩება. მისი თქმით, ეს არის ნუსხა, რომელიც როგორც რეგიონული განვითარების ფონდიდან, ისე ზესტაფონის ბიუჯეტიდან უნდა დაფინანსდეს. Დღეს საკრებულოზე გამოვიტანეთ საკითხები, რომელიც არის 21-24 წლებში განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც რეგიონული განვითარების ფონდიდან დასაფინანსებელი, ისე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დასაფინანსებელი, ასევე სკოლის პროგრამით დასაფინანსებელი და ასევე ჯანდაცვის პროგრამით დასაფინანსებელი პროექტები. ფაქტიურად ეს არის სამოქმედო გეგმა ინფრასტრუქტურის კუთხით მუნიციპალიტეტისთვის, რომელიც უნდა განხორციელდეს 21-24 წლამდე. Ეს არის რა თქმა უნდა დიდი პროექტებიც ინფრასტრუქტურული, ჩვენ გვინდა დავასრულოთ ყველა სოფლის ცენტრალური გზების რეაბილიტაცია, გვინდა ასევე დიდი გადავიდეთ უკვე დიდ საუბნო გზებზე, ასევე იმ გზებზე სადაც ტრანსპორტი მოძრაობს ინტენსიურად, ასევე მომავალი წლიდან იწყება მუნიციპალიტეტში წყლის პროგრამის განხორციელება და 2 წლის განმავლობაში თითქმის მოუწევს ყველა ქუჩას გადათხრა, ესე რომ ვთქვათ. Ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყებთ ამ ქუჩების რეაბილიტაციას, რომ თანამედროვე სახე მივცეთ. ასევე გვინდა ყველა სკოლაში უკვე გათბობები გავაკეთოთ, ჩვენ მოვაწესრიგეთ ძველი წერტილები, როგორც ბაღებში, ისე სკოლებში, თანამედროვე ევროპულ დონეზეა იცის ეს ჩვენ დამატებითი აღურებლებმა და გვინდა უკვე გადავიდეთ პირველ რიგში გათბობის სისტემაზე და იმ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, რომ მივიღოთ უკვე გამართული სკოლები. ამის პარალელურად 4 ყველაზე მეტად დაზიანებულ სკოლას მუნიციპალური განვითარების ფონდი აღადგენს უკვე ძალიან მაღალ ევროპულ დონეზე, დანარჩენ სკოლებს უკვე მივხედავთ ჩვენ. დღეს განხილული იქნა 21-24 წლის ინფრასტრუქტურის სამოქმედო გეგმა, განხილული იქნა აღნიშნული საკითხი კომისიურად და დეპუტატების უმრავლესობამ ერთხმად დაუჭირა აღნიშნულ საკითხს მხარი.